შეფოს გური ექსპრესის მფლობელობაში არსებული ოზურგეთის ფქვილის ქარხნის მუშები 23 დღეა გაფიცულები არიან. თავარი მოთხოვნა შრომითი პირობების გაუმჯობესება და სამუშაო დატვირთვასთან შესაბამისი ღირსეული ანაზღაურების უზრუნველყოფაა. Თურქეთიდან ჩამოვიდა ელჩები, საკონსულოდან იყვნენ. Სიტუაციები რადიკალურად შეიცვალა ჩვენ და სამწუხაროდ დატვირთული პროდუქციით გაჩერებული ტრაილერი არის წარმოების ეზოში უკვე 3 დღეა გაჩერებული, ბლოკირებული ჩვენს მიერ, რათა მათ არ ქონოდათ საშუალება რომ ერთჯერადი გასაღება ეწარმოებინათ. ეს კონსულები რო ჩამოვიდათ, მოლაპარაკება მიმდინარეობდა და შემდეგ რაღაცა თუ არ ვცდები 9:00-საათიანი მოლაპარაკება იყო და შემდეგ როცა გამოვიდნენ, აქ ჩვენ ჭიშკართან ბევრი ვიყავით მასობრივად, ცოცხალი ჯაჭვი იყო აღმართული და ცოცხალი ჯაჭვი ჩვენ მომენტალურად დავშალეთ და გამოვატარეთ ეს ესკორტი. როცა ჭიშკარი გაიღო, შემდეგ დაიძრა ჩვენს მიერ ბლოკირებული დატვირთული ტრაილერი. ჩვენ გადავუკეთეთ გზა, თვითონ საპატრულო ეკიპაჟებმაც გადავუკეთა გზა, რომ ეს არ გამოეტარებინათ ეს ტრაილერი. შემდეგ როცა გადმოვიდა ეს ესკორტი, ჩვენ ასე მასობრივად მივაწყდით ამ ჩვენი დიდი ემოციებით ამ ესკორტს და ამ ყველაფრის დროს ჩვენი ერთ-ერთი თანამშრომელი დაშავდა ეს ამ საელჩოს ესკორტმა, ფეხზე გადაუარა მას. კომპანიის ადმინისტრაციის განცხადებით ამჟამად ხელფასების გაზრდის შესაძლებლობა მათ არ აქვთ. თუმცა როგორც გაფიცულები აცხადებენ, პანდემიის პერიოდშიც კი არ შეფერხებულა მათი მუშაობა და შესაბამისი ფინანსური რესურსი საწარმოს გააჩნია. ჩვენ მივედით იმ მდგომარეობამდე, გაუსაძლეს მდგომარეობამდე, რომ მიგვიყვანენ, რომ არანაირი რეაგირებელი, არანაირი პატივის ცემა, არანაირი გამოხატულება იმის მიზნით, რომ ყოფილიყო ამ გამოხმაურებაზე ვერ მივიღეთ. როცა დავაპირებდით ამ საუბარზე მისასვლელად, არ გვიშვებდნენ ისე, რომ ვთქვათ, რომ გითხრათ ადმინისტრაცია და ქართველებიც არიან მაგ, არ იყო ის დონის მისვლა, ჩვენ მივიდოდით, ვათხილებდით, რაღაც გვინდოდა და ვერ მივდიოდ, კომუნიკაცია არ დგებოდა. ენის ბარიერიც იყო, ჩვენ აღარ თურქულად ვერ ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, იქ თამჯიმანი არის, იქ მენეჯერი არის და იმის მიმართებაში სუსხვანაირად ხდებოდა ეს პირობები, ჩვენი სიტყვიერი და ჩვენი გათხილებები, რომელიც ჩვენ გვაწუხებდა. დაპირებები რჩებოდა. პანდემიას რო დავაბრალოთ, ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ პანდემიაზე ძალიან მაგრა იმუშავა ქარხანამ. პროდუქცია ძალიან კარგად გადიოდა, ყველა ჩვენ დაგანი ვშრომობდით, რა თქმა უნდა, და რა ვიცი, იმუშავა ძალიან ძლიერად. არ ქონდნენ არანაირი პრობლემა პირიქით. მეტი გასაღება ხდებოდა პროდუქციის, მაგრამ ჩვენთვის, დასაქმებულებისთვის, არანაირი პირობის გაუმჯობესება არა. ფასი საგზომლად მოიმატა, ჩვენთვის ხელფასები დაიკო. ბოლო დღეებია ისინი ღამეს საწარმოსთან მოწყობილ კარავში ათევენ. ოჯახის წევრები და ქალაქის რიგითი მაცხოვრებლები მათ ყოველდღიური საკვებით ამარაგებენ და გარდა ამისა მხარდაჭერასა და სოლიდარობას უცხადებენ. 10 საათით პერერიგზე გავდიოდი, 7 საათი უნდა გვემუშავა. თუ დაჭირდებოდა, უნდა ყოფილიყავ 7 საათი, თუ გაგიშოვდა 12 საათზე სახლში. და თუ მოუძოდა კლიენტი, დაგირეკავდა, ისე უნდა მოსულიყავ. 17 წელია ხალხი, 20 წელია და ფუნდამენტიდან დაარსებიდან მუშაობს, 21 წელია. არავის ხელშეკრულება შეხება არ ქონია. ამ გაფიცვის მერე ჩვენ ნახეთ, რომ ვიყავით ფიქსირებულ ხელფასზე და გადაყვანილ საათობრივს. მუშა ხარ შენ იმის. ის ზევიდან გიყურებს სულ. შენ ხარ მონა და თქვა კიდევაც, რომ თქვენ ხარ ჩვენი მონები. 23 დღეა გაფიცულები ვარ და ამბავი არ ვარ, 23 დღეში მე ვისმინეთ ბერჯერ 23 ტყული, ვითომ კომუნიკაცია ქონდა მე პატრონესთან. შემეიყვანა მუშები, თურქები ჩამეიყვანა. საერთოდ ჩვენ არ გავკარებია, არ დაგულაპარაკებია, დატვირთა მანქანა, დაждდა თვითონ მანქანაზე და აგერ ჭიშკარში ხელი გადადობილი, რომ არ გამოსულიყო ტრაილერი და მზად იყო იმ ხელიც მეჭრა, ჩვენ და ფეხიც მეჭრა და ფაქტი გუშინდელიცა, რომ ფეხზე გადუვარენ. ოღონდ გეტანა მისი ტვირთი და გასულიყო. ხელფასების და სამუშაო პირობების პარალელურად აქ დასაქმებულების ყოველდღიური ფიქრი ოჯახში ელემენტარული ლუკმა პურის მიტანაა. თუმცა ბოლო დღეები ამას ვეღარ ახერხებენ. გაფიცულები მენეჯმენტის მხრიდან ღირსების შემლახავ გარემოზეც აკეთებენ აქცენტს. რამდენ ხანია დავაქი ხედა, 23 დღეა. არც ერთი არ გამოსულა, ამ პასუხი გესაჩუნდა. ყველაფერია 23 დღეა ვარ პოზიციაში. პირველში ხელფასის მომატებაზე, მეორეში
მერემეთი რამე შემიყო ახლა ხო? არაფერი, ყველაფერი იყო შეურაცხყოფილი. დაჩანდაჟება, ყველაფერი არაწესიერი მოპყრობა, არ დისანერ და ყველაფერი იყო ახლა. მარტო ერთი დადებითი ახლა არის, ყველა ვოლში იყო ხელფასი. დანარჩენი ახლა ყველაფერი არის მოარყოფითი. Всё. ყველას მისი პრობლემა აქვს, მისი ოჯახებია, შვილები ყავთ, ბანკები აქვთ, რაღაცა საშუალი, რაღაცა აზრი ხომნა გამოხატოთ, რაღაცა ხომნა თქვა. აბგალვათ რა, პასუხი არაფერი, არანაირია რა პასუხი. ვარ თამლაერ მდგომარეობაში. ვაპირებ ბრძოლას, რა თქმა უნდა. 23 დღე აქ შეკრებილი ადამიანები ცდილობენ დაიცვან საკუთარი შრომითი პირობები კანონის ფარგლებში. ბრძოლის შეწყვეტას არ აპირებენ და იმედი აქვთ, რომ კოლექტიურ შეთანხმებას მიაღწევენ, რაც მათი სოციალური დაცულობის ხარისხის გაზრდას შეუწყობს ხელს. პირველ რიგში, რასაც ჩვენ გავემიჯნეთ, ეს არის შრომითი ექსპლუატაცია. და დასრულდეს უნდა ესეთი მონური მდგომარეობა, შრომელზე არამორგებული გარემო, ერთი სიტყვით. ჩვენ ამას გავემიჯნეთ და ამას ვებძვით. რა შედეგები მოყვება ამას ახლა? ჩვენ გამარჯვების დიდი იმედი გვაქვს, რა თქმა უნდა. ჩვენ არ ვართ გაფიცულები, ბევრი სახის წარმოებაა საქართველოში გაფიცულები და ჩვენ ყველანი ერთიანები ვართ. ჩვენ ვაპირებთ კოლექტიურ შეთანხმებას, ჩვენ რომ მივაღწევთ აქ შეთანხმებას მოკლე დროში, მე ამის დიდად მეიმედება, მაგალითად შემდეგ იქნება პროკავშირები აჩარეული, წარმომადგენელი გიორგი დიასამიძე და როდესაც შეთანხმება დაიწერება და ხელი მოეწერება, ჩვენ გავაკეთებთ კოლექტიურ შეთანხმებას შემდეგში, რომ ჩვენ დაცულები ვიყოთ და ვინემ რაღაცა ნიშნით თანამშრომელი არ დაითხოვოს სამსახურიდან.